დასაქმების მინისტრმა პაატატრაბაიძემ ადგილობრივი მედიის წარმომადგენლებთან შეხვედრა გამართა. მინისტრი ჟურნალისტებს სოფლებში სტუმრობისა და სოფლის წმუნებულებთან გასაუბრების შემდეგ შეხვდა. საუბრის მთავარი თემა უმუშევრობა და მისგან გამოწვეული პრობლემები გახლდათ. მის აღმოსაფხვრელად კი ტრაბაიძემ დასაქმების სამინისტროსა და მთლიანად სახელმწიფოს ხედვები გაგვაცნო. მოსახლეობის აღწერა, სოფლების კარდაკარ შემოვლა, პრობლემების კვლევა და მათი ანალიზი, განათლების ვაუჩერი და მოსახლეობისთვის ევროპული დონის პროფესიულ ტექნიკური განათლების მისცემა. ეს ის ქმედით ნაბიჯებია, რომლის გადადგმასაც პირველ ეტაპზე დასაქმების სამინისტრო გეგმავს. მოსახლეობისაგან ვიგებთ პრობლემებს, ჩვენ პრობლემები უნდა შევისწავლოთ. კიდევ ერთხელ წმუნდებით, რომ სწორ გზაზე ვდგევართ და ეს ყოფნა გურიაში დაგვეხმარება იმაში, რომ შემდგომში დავსახოთ სწორი გზები, რა მიმართულებით უნდა წავიდეთ. ძალიან ხშირად ადამიანები, რომლებიც თავისთავად უმუშევართ უწოდებენ, ისინი დასაქმებულები არიან მიწაზე, მაგრამ ვერ იღებენ იმ სარჩოს, საკმარისი რაოდენობით იმ სარჩოს, რომელიც მათ ოჯახს ეყოფა. რა მნიშვნელობა აქვს იმას, რომელს დაუძახებთ უმუშევარს თუ სხვა პრობლემებს ქონეს, მას პრობლემა აქვს. აი ამ პრობლემის მოგვარებაში დამდგმოთ და დავისახმოთ და ჩვენ სულ უახლოეს ხანებში პროგრამებით გავაკეთებთ იმას, რომ ამ ხალხს დავეხმაროთ.